მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. ტაროს არხის უმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი ყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტარო რაიდერ-ვეითის გაშლა, ასეთ თემაზე. ეს იქნება ტრანსცენდენტული თამაში, თქვენივე ჩართულობით. თქვენ ირჩევთ პასუხებს. აი ასე გავაკეთოთ ჯობია, რომ თქვენც დაინახოთ. აი ასე უმჯობესია, რომ თქვენ დაინახოთ. თქვენ ვეთვალით, როგორც მოხდება ეს გაშლა. ესე იგი, რა იქნება, როგორ იქნება? მიმდინარეობს ტაროს არხზე ტაროს გაშლა, ტარო რაიდერ-ვეითის გაშლა. ასე თემაზე, რა იქნება, როგორ იქნება? თქვენივე ჩართულობით. თქვენ ამოირჩევთ ერთ ან ну რამდენიმე არკანს, ჩაითქვავთ რომელიმე არკანზე ამ შეკითხვებს. სხვადასხვა არკანზე სხვადასხვა შეკითხვა ჩაიფიქრეთ. დავიწყოთ. რა იქნება, როგორ იქნება? ნახეთ. ჩაიფიქრეთ ერთ ან რამდენიმე არგანზე თქვენი აი საკითხი, რაზედაც გინდათ მიიღოთ პასუხი. რა იქნება, როგორ იქნება? მიმდინარეობს ტაროს არხზე ტრანსცენდენტული თამაში თქვენივე ჩართულობით. პასუხებს ირჩევთ თქვენ. ჩაიფიქრეთ ხო? კარგით, დავიწყოთ აქედან. რა იქნება, როგორ იქნება? თქვენ ძალიან ოცნებებში იმყოფებით, ძალიან არარეალურ ოცნებებში. მოდით ნახოთ, იქნებ რეალიზება უწერია თქვენს ოცნებებს. ნახოთ, როგორ ხედავს ტარო რაიდერ-ვეითი. როგორ ხედავს ამ თქვენს ოცნებებს რაღაც კონკრეტულ სიტუაციასთან დაკავშირებით? თქვენ ელოდებით, მოლოდინის რეჟიმში ხართ. სხვათაშორის ჩანს პიროვნება, რომელიც გიყურებთ, ელოდება შესაბამის მომენტს, რომ ნაბიჯი გადმოდგას თქვენკენ. ვნახოთ შემდეგ რას იზავს მისი ნაბიჯები. მისი ნაბიჯები, როგორც ხედავ, აქ სიტუაცია არის ისეთი, რომელიც გრძელდება და გრძელდება. რაღაც ითხოვს კიდევ ტარო რაღაც საბოლოო პასუხამდე. რაღაცა ხდება. რაღაცა ხდება, მოკლედ. აქ შანს თქვენი ოცნება კონკრეტულ სიტუაციასთან დაკავშირებით. თქვენ თვითონვე დაინახავთ, მოდით. მოდით, ნუ გადავასწრებთ მოვლენებს, თქვენ თვითონვე დაინახავთ, როგორ განვითარდება მოვლენები. ეს უნდა მოხდეს, ეს უნდა დაინახოთ თქვენ. ამას უნდა შეესროთ თქვენ. და ეს იქნება ერთგვარი გაკვეთილი, სამყაროს მიერ გაკვეთილი, რომელიც რაღაცა განოცდილებას შეგცენთ. შემდეგი. რა იქნება, როგორ იქნება? აქ არის ეს უფრო პერსპექტიული არკანია. ამის მიხედვით იქნება, მაგრამ არა დღეს და არც ხვალ. შეიძლება არც ერთ კვირაში და არც ერთ თვეში. მაგრამ აუცილებლად იქნება, ვინაიდან სიტუაცია, რომელშიც თქვენ იმყოფებით და რომელიც თქვენ ჩაიფიქრეთ, ვითარდება. განვითარებას განიცდის, ტრანსფორმაციას განიცდის. ამიტომ აქედან გამომდინარე, შედეგი ასე მალე არ მოვა, მაგრამ შედეგი აუცილებლად იქნება ისეთი, როგორიც თქვენ დაწყობთ. შემდეგი პასუხი. რა იქნება, როგორ იქნება? აქ ჩანს ძალიან ისეთი ენერგიული არკანია, მაგრამ ნეგატიურად ენერგიული. ეს არის სიფრთხილის, ეს არის თავდაცვის,
ცოტა იყოს ეს აგრესიის და იმისათვის რომ თავი დაიცვათ ამისთვის აგრესიას იჩენთ და ამაზე ფიქრობთ როგორ იქნება, რანაირად იქნება. აბა მოდით ვნახოთ, შევეკითხოთ ტაროს, როგორ იქნება, რანაირად იქნება სიტუაცია. სიტუაცია აუცილებლად დამშვიდდება. თქვენ მომავლის იმედით უღურებთ თქვენ ცხოვრებას და ეს ძალიან კარგია. მალევე გამოჩნდება პირველი ნაყოფი, მალევე გამოჩნდება ეს მინიშნებები, რაც მოასწავებს თქვენს ძალიან კარგ მომავალს, მშვიდობიან მომავალს, წარმატებულ მომავალს. ისე რომ დამშვიდით, არ ინერვიულოთ, ყველაფერი კარგად იქნება. შემდეგი. რა იქნება, როგორ იქნება? ფინანსური მდგომარეობა ძალიან კარგი გექნებათ, მაგრამ პირად საკითხებთან დაკავშირებით მთლად ყველაფერი ისე ვერ იქნება, როგორც თქვენ გინდათ. აბა ვნახოთ, მაინც ვკითხოთ, რა იქნება, როგორ იქნება. ვა, რა იქნება, როგორ იქნება და ნახეთ. შეიძლება თქვენ ახლა სულაც არ ფიქრობთ კონკრეტულ პიროვნებაზე, მაგრამ ეს ხომ საჯარო გაშლაა, ხო? ვინც ფიქრობს კონკრეტულ პიროვნებაზე, მისთვის ვამბობ. აი ეს და თქვენ ერთმანეთს ძალიან ავსებთ. ერთმანეთისთვის ხართ, შეიძლება ითქვას, ძალიან კარგი მეორე ნახევარი გეყოლებათ გვერდით. თქვენი ჩანაფიქრიც ასეთია, კონკრეტულ პიროვნებასთან დაკავშირებით. როგორ იქნება, რანაირად იქნება, თქვენს გვერდით დგას ეს პიროვნება. აბა თქვენ ერთად როგორ ხედავთ ტარო? თქვენ ერთად, ხო, ამაზე გაქვთ ფიქრი, ნერვიულობა, რა იქნება, როგორ იქნება ამ პიროვნებასთან დაკავშირებით. ყველაფერი კარგად იქნება. ეს პიროვნება არ ჩკარობს, ვინაიდან სერიოზული ადამიანია. არ არის ისეთი აჩქარებული და ძანცარა, აგვირდება ჯერ სიტუაციას და მერე გადმოდგავს ნაბიჯს. არის რაღაცა წყალქვეშა დინებები ნამდვილად. არის კი ბატონო, და არის ფლირტიც, არის გრძნობების შეთავაზებაც და არის თავშეკავებაც. რაღაც აი ესეთი სიტუაცია ამოვიდა. და რაც შეეხება თქვენს ფიქრებს, ეს ფიქრები ტრიალებს აი ამ კონკრეტული პიროვნების ირგვლივ. შემდეგი, ვინც აქ ჩაიფიქრეთ. თქვენი ტრიუმფალური გამარჯვებით სვლა ჩანს. რაღაცა სიტუაციაში გამარჯვებული გამოდიხართ. ჩვენიერი, თქვენი კმაყოფილება, თქვენი გამარჯვება, თქვენი სიხარული, თქვენი ბედნიერება. აქ ჩანს თქვენი ბედნიერი სვლა. სხვათა შორის არ დაგავიწყდით ის ადამიანებიც, ვინც მხარში გიდგათ, ვინც ხელს გიწყობთ, ვისაც უხარია სხვა თუ არაფერი თქვენი ბედნიერება. იმიტომ რომ მათ უნდათ, რომ აი ამ ბედნიერ თქვენი ბედნიერების მომსწრეები იყვნენ. მათ უხარიათ ეს. მაგრამ არ დაგავიწყდით, არიან ისეთი ადამიანები, ვისაც შურს თქვენი ბედნიერება, ასე რომ ძალიან ბევრთან მოილაპარაკებთ. ბედნიერება ზოგადად არის ღვთისმადლი და ამას მოფრთხილება და ძალიან აფიშირება არ უყვარს. რასაც თქვენ ფიქრობთ, რა იქნება, როგორ იქნება? რა იქნება, როგორ იქნება? აქ ჩანს ესეთი ენერგიების გარღვევა. თითქოს ვიღაცა გართმევთ ენერგიებს. ამისგან თქვენ ძალიან იხლებით, იფიტებით, შეიძლება ითქვას. არიცით როგორ მოიქცეთ, რანაირად მოიქცეთ ამ სიტუაციაში. რა იქნება, როგორ იქნება? სწორედ ამასთან დაკავშირებით იბადება ეს შეკითხვები. რა იქნება, როგორ იქნება? მე მგონი ხედავთ თქვენ, რომ აი აქ ესეთი სიტუაცია მოვიდა. ნო, სიყვარულის დასასრულია, ესე ვთქვათ. შემდეგ, რა იქნება, როგორ იქნება, ვინც აქ ჩაითქვით? აი აქ ჩანს ემოციები. ზოგიერთ შემთხვევაში ეს არის სევდა, ზოგიერთ შემთხვევაში ეს არის ღალატი, მაგრამ ზოგადად საერთოდ ემოციური ბედნიერება, სიხარული, გამარჯვება. იმიტომ რომ ტუზია სხვა თუ არაფერი, ტუზის თასებია. აბა ვნახოთ, სიხარული რასთან დაკავშირებით ჩანს? რასთან დაკავშირებით ჩანს სიხარული? ოფ, პიროვნებას ეხება ეს. პიროვნებასთან დაკავშირებით ამოვიდა. ვიღაცაზე ფიქრობთ, შემოკარგო. ძალიან, ძალიან ბევრს ფიქრობთ. აბა ვნახოთ, რა შეიძლება გამოვიდეს ამ ურთიერთობიდან. ეს ურთიერთობა მოიაზრება ძალიან სერიოზულად. შეიძლება ეს თქვენი მეუღლეც იყოს, შეიძლება თქვენი პარტნიორი, რომელთანაც ურთიერთობა მოიაზრება ძალიან სერიოზულად, შეიძლება დაოჯახებაც, იმიტომ რომ აქ ამოვიდა საკურთხეველი. შემდეგი. უფ, რა იქნება, როგორ იქნება? გადასარევად იქნება, რა თუნდა ამას ლაპარაკი. აქ იქნება, ვისაც შვილი არ ყავს,
შვილოს ნობა ჩანს, შვილის ყოლა ჩანს, გამრავლება ჩანს, ვისაც დაოჯახება უნდა, დაოჯახება ჩანს, ვისაც ფინანსური რაღაც საკითხი აინტერესებს, ფინანსური საკითხები ჩანს და გამარჯვება ჩანს. მოკლედ ეს არის არკანი მზე. მზე არის გამარჯვების არკანი ყოველმხრივ, ყველა მიმართულებით. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი ტრანსცენდენტული თამაში. თქვენთვის რა იქნება, როგორ იქნება, პასუხებს ირჩევდით თქვენ თვითონ და ამოირჩიეთ თქვენ თვითონ. თქვენ შეგეძლოთ, რომ რამდენიმე არკანზე ჩაგეფიქრებინათ განსხვავებული შეკითხვები და აი პასუხებიც მიიღეთ. თუმცა აქვე მინდა გითხრათ, რომ ნუ დაპროგრამდებით ამ პასუხებით, ვისაც მაგალითად არ მოგეწონათ ეს რომელიმე პასუხი, რამდენადაც ეს მაინც ტაროა და ძირითადად ჩვენი ნაბიჯები და ჩვენი ცხოვრება, ჩვენი გონები და ჩვენი აზროვნებით იმართება, ხო ასია? კი ბატონო, დამეთანხმები თამაში და ესეც არის. ნუ გავერთეთ, ეს იყო ტრანსცენდენტული თამაში და დიდი მადლობა, რომ მიიღეთ მონაწილეობა ჩემთან ერთად აი ამ თამაში. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააცკაბეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის, როგორც სამოტივაციოდ და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. ვისაც პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა მოგესურვებათ, შეგიძლიათ დამირეკოთ შემდეგ ნომერზე 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავის შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ასე ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრაზე.